America is a place where all things are possible. I, Donald John Trump, do solemnly swear. Договор о вхождении Республики Крым и города Севастополь в Российскую Федерацию. Brexit means Brexit. ბორის ჯონსონმა პარტიის ლიდერისა და პრემიერ-მინისტრის პოსტი დატოვა. ევროპული გაერთიანების იდეები ევროპული ერთიანობის ინსტიტუციური ფორმის ჩამოყალიბებამდე და მას შემდეგ. ერდოღანის ეკონომიკური მოდელი დასაქმებისა და ეკონომიკის ზრდა, ვალუტისა და ინფლაციის სტაბილურობისათვის. მოგესალმებით, ეს 42 პარალელია, მე გიორგი გვიმრაძე ვარ, ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა თანამდებობა დატოვა, ჯერ მხოლოდ პარტიის თავმჯდომარის თანამდებობა, თუმცა ის გულისხმობს მათ შორის პრემიერ-მინისტრის თანამდებობის დატოვებასაც. სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებ ჩვენ შოთა თხელიძესთან ერთად, შოთა გამარჯობა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხარ. მოდი პირველ რიგში ვისაუბროთ იმ მიზეზებზე, რის გამოც მოხდა სწორედ ბორის ჯონსონის მიერ პარტიის ლიდერის პოსტის დატოვება და რამ გამოიწვია დაახლოებით ერთ თვეში, მას შემდეგ რაც იყო უნდობლობის ვოტუმის საწინააღმდეგო გადაწყვეტილება, ვთქვათ, პარტიის შიგნით და პარლამენტის შიგნით და ერთი თვის შემდეგ მივიღეთ შედეგი, როდესაც ბორის ჯონსონს მოუწია თანამდებობის დატოვება. ბოლო ერთი თვის ბრიტანულ პოლიტიკას თუ დავაკვირდებით, ბორის ჯონსონის თავს რაღაც კეისრისეული დრამა გათამაშდა, როდესაც პრაქტიკულად ყველა მისმა მხარდამჭერმა პარტიაში და არა მარტო პარტიაში მას ზურგი აქცია. თვითონ ბორის ჯონსონის მიმართ უნდობლობა ეს არ არის ახალი ფენომენი, ეს ჯერ კიდევ დაიწყო პანდემიის დასაწყისიდან და მას მოყვა რამდენიმე ასე ვთქვათ სკანდალი. ყველაზე ცნობილი მათში იყო ეს Partygate-ის სკანდალი, სადაც თვითონ ეს პრემიერი არღვევდა, როგორც ბრიტანელები ეძახიან ეს დრაკონულ კარანტინის წესებს და ეს ასე ვთქვათ საზოგადოება მithom არაპატია. შემდგომ ახლა ბოლო კვირებში გასკდა ეს მეორე სკანდალი ერთ-ერთ პარლამენტართან დაკავშირებით. თუმცა ეს არის როგორც ასე ვთქვათ ზედაპირზე რაც ჩანს ეს რომელიც საზოგადოების მოხმარების საგანი ასე ვთქვათ პოლიტიკური მოხმარების საგანი, თუმცა ეს ბუნებრივი არ იყო მთავარი მიზეზები ჯონსონის წასვლის, აქ უფრო ასე ვთქვათ შიდა პოლიტიკური დინებები იყო, რომელიც ასე ვთქვათ დუღილის პროცესში იყო თითქმის წელიწადზე მეტია. მაგრამ ძირითადად ასე ვთქვათ ბრიტანელები მაინც ბოლო პერიოდში ბრიტანული ეკონომიკის ასე ვთქვათ კატასტროფულ ასე ვთქვათ ვარდნას ანუ კრიზისულ სიტუაციაში შესვლას აბრალებენ, საიდანაც ასე ვთქვათ არანაირი გეგმა ბორის ჯონსონს არ გააჩნდა აქედან გამოსვლის და ნუ ამას დაემატა, ანუ ეს ვთქვათ კონფიგურაცია, ასე ვთქვათ პარტიული უნდობლობა და ქვეყნის კრიზისული სიტუაცია იყო ერთგვარად ესე ვთქვათ ჯამი იმისა, რომ ეს პროცესები განვითარდა. ნუ დავამატებ იმას, რომ აი გარდა ამ უნდობლობის ვოტუმისა კონსერვატიულმა პარტიამ პრაქტიკულად ბოლო ერთი საუკუნის განმავლობაში დაკარგა ისეთი ოლქი, ერთ-ერთი შუალედური არჩევნები ტარდებოდა ერთ-ერთ ოლქში ბრიტანეთში, სადაც ყოველთვის იგებდა კონსერვატიული პარტია და ზუსტად ორი კვირის წინ ამ ჩატარებულ არჩევნებში პირველად დაკარგეს ეს ოლქი და ის ასე ვთქვათ თავისუფალმა ლიბერალებმა მოიგეს. შემდგომ იყო ზუსტად ეს მინისტრების მიერ პოსტების დატოვება და მთლიანად იმ კადრების მასობრივი გადინება რომელიც თავის დროზე ბორის ჯონსონმა დანიშნა აღმასრულებელ ხელისუფლებაში. რაც ასე ვთქვათ აზრს უკარგავდა ახალი დობის ვოტუმის გამოცხადებას. ამას დაემატა ისიც, რომ თავად დაუნინგ სტრიტის ადმინისტრაციამაც კი ასე ვთქვათ ერთგვარი ულტიმატუმი წაუყენა უკვე ბოლო დღეებში ბორის ჯონსონს, რომ თუ ის არ დატოვებდა თანამდებობას, თავად ეს ადმინისტრაცია წავიდოდა. ეს იყო ასე ვთქვათ ბოლო გადამწყვეტი ასე ვთქვათ მიზეზი, რამაც გადააწყვეტინა ბორის ჯონსონს. შენ ახსენე შიდა პოლიტიკური დინებები და არ შეიძლება არ ვახსენოთ არჩევნები, რომელიც მომავალ წელს უნდა გაიმართოს, ხო? ამ თვალსაზრისით რამდენად შეიძლება ვივარაუდოთ, რომ სწორედ ეს ბოლო პერიოდის კრიზისი, რომელმაც განაპირობა ბორის ჯონსონის რეიტინგების მკვეთრი ვარდნა, ასე ვთქვათ, ხო?
იყო სწორედ დაკავშირებული მომავალ არჩევნებთან, იმის გათვალისწინებით, რომ პარტია მისასვლელია არჩევნებთან და გამოსასწორებელი აქვს თქვათ რაღაცა მოცემულობა, ხო? კი, ეს თავიდანვე ცხადი იყო, რომ ბორის ჯონსონით კონსერვატიული პარტია ვერ მივიდოდა მომავალ წლის არჩევნებამდე, გამომდინარე იქნა ეს იქნებოდა დამარცხების რეცეპტი, მოდი ასე ვთქვათ, კონსერვატიული პარტიისთვის აუცილებლად, ასე ვთქვათ, პროცესი მოითხოვდა იმას, რომ პარტიას ახალი ლიდერი ყოლოდა, და ამას თავად ეს ბორის ჯონსონიც იაზრებდა, მაგრამ ბორის ჯონსონზე საინტერესოა რა, 2019-ში, როდესაც ის გახდა პრემიერ-მინისტრი, მას ჰქონდა პრაქტიკულად უპრეცედენტო ლეგიტიმაცია ბრიტანულ საზოგადოებაში, მარგარეტ ტეჩერის შემდგომ მსგავსი კონსერვატიული ლიდერი ამ მსგავსი ლეგიტიმაციით არ ყოლია ბრიტანეთს და ბრიტანულ საზოგადოებაში იყო მოლოდინი, რომ ბორის ჯონსონი იქნებოდა ხანგრძლივადიანი პრემიერი, რომელიც მთლიანად აი კონსერვატიული პარტიის აღორძინებას გამოიწვევდა და ასე ვთქვათ, აი ახალ განგზობათ იდეოლოგია შესთავაზებდა საზოგადოებას. ბორის ჯონსონმა აი 2019 წლის არჩევნებში გააერთიანა მაგალითად ეს ტეჩერისტები, ლიბერტარიანი ტეჩერისტები, ბრექსიტის მომხრეები, ბრექსიტის არ მომხრე კონსერვატორები, მათ შორის ასე ვთქვათ, ლეიბორისტული პარტიის მუშათა კლასიც კი მოიმხრო, ანუ ეს რაღაც გარკვეული კონსენსუსი იყო საზოგადოებრივი მის მიმართ. იყო გარკვეული განცხადებაც, რომ 2030-იანი წლებამდე აპირებდა ეს პარტიის ლიდერი. მაგრამ პროცესმა აჩვენა რომ ყველა ეს ელექტორატი, რომელიც ასე მხარდაჭერას უცხადდება ბორის ჯონსონს, პროცესში ყველა ეს ჯგუფი დაკარგა ბორის ჯონსონმა. უკმაყოფილება იყო ბრექსიტერების, რომ ბრექსიტი ვერ შედგა ისე როგორც იყო დასახული, უკმაყოფილება იყო ასე ვთქვათ დარჩენის მომხრე კონსერვატორებში, რადგან ბრექსიტი ასევე ვერ შედგა, ასევე იყო ტეჩერისტების წინააღმდეგობა, გამომდინარე იქიდან, რომ ბორის ჯონსონი რასაც პირდებოდა მათ, ასე ვთქვათ, ნეოლიბერალურ რეფორმებს, ეს ვერ შედგა, ეს გამოწვეული იყო, იმიტომ რომ პანდემია დაემთხვა და პანდემიის გარემოება შეუძლებელი იყო მსგავსი რეფორმების გატარება და ასევე მან ბუნებრივია დაკარგა ის მუშათა კლასის ფენაც, რომელიც მასზე ალმასი გასცა. მადლობა შოთა. ევროპული გაერთიანების საკითხი არაერთხელ განხილულა სხვადასხვა ისტორიულ კონტექსტში. ევროპული გაერთიანების არაერთი პროექტი გამხდარა მსჯელობის საგანი თავად ევროპის შიგნით. როგორი იყო ევროპული პოლიტიკური აზრი ერთიანი ევროპის შესახებ ვიდრე და მას შემდეგ რაც ეს პროექტი რეალობად იქცა. ნინო ხელაია. ისტორიკოსებს 1306-დან 1945 წლამდე ევროპული გაერთიანების 200-მდე განსხვავებული პროექტი და ხედვა აქვთ აღნუსხული. აქედან ევროპული გაერთიანების მცდელობების ისტორიაში გამოყოფენ სამ მნიშვნელოვან პერიოდს. განმანათლებლობას, პირველ და მეორე მსოფლიო ომებს შორის პერიოდს და პერიოდს მეორე მსოფლიო ომის შემდგომ. ევროპის გაერთიანების განმანათლებლობამდე არსებული პროექტები ყოველთვის არ ასოცირდებოდა პროგრესულ იდეებთან. პირიქით, გაერთიანების ხედვები სოციალური ცვლილებების თავიდან არიდების ერთ-ერთი გზაც იყო. ეს იმ პირობებში, როდესაც იმპერიული თუ პაპის გავლენებისგან გამოყოფის მიზნით სახელმწიფოები უფრო მეტი დამოუკიდებლობისკენ ისწრაფოდნენ, რაც შემდგომ უკვე 1648 წელს ვესტფალიის ზავით და ერი სახელმწიფოების სუვერენული იდეის დაფუძნებით დაგვირგვინდა. იმ დანაწევრებულ სივრცეში, რაშიც ევროპა მოიაზრებოდა, იმ პერიოდში, როდესაც ღვთისგან ბოძებული აბსოლუტური ძალაუფლების კრიტიკა და სეკულარიზმის იდეების განვითარება დაიწყო, დიდად სასიამოვნო სულაც აღარ იყო იმის შეხსენება, რომ ის, რაც ამ სივრცეს აერთიანებდა, სწორედ საერთო ქრისტიანული იდენტობა გახლდათ. ამ ისტორიულ ეპოქაში არსებობდა უფრო ნეიტრალური შინაარსის სახელდების აუცილებლობა და ევროპამ სწორედ ეს ნეიტრალურობა იტვირთა. აქედან მოყოლებული ტერმინი აქა-იქ კი არ გვხვდება, არამედ ფართოდ მკვიდრდება და პოლიტიკური მოაზროვნეებისა და ფილოსოფოსებისათვის ერთ-ერთ მნიშვნელოვან საფიქრალს წარმოადგენს. იწერება ტექსტები ევროპულ მშვიდობასა და ევროპული სახელმწიფოს საჭიროებაზე, სადაც ზოგჯერ დღევანდელი რუსეთისა და თურქეთის ტერიტორიებიც არის მოაზრებული. ოდნავ მოგვიანებით ეს გვირგვინდება იმანუელ კანტის 1795 წელს გამოცემული ცნობილი ნაშრომით მუდმივი მშვიდობის შესახებ, რომელიც შემდგომში საფუძვლად დაედო დემოკრატიული მშვიდობის თეორიას. ანუ თანამედროვე დაშვებას იმის შესახებ, რომ დემოკრატიული ქვეყნები საგარეო ურთიერთობებში უფრო მშვიდობიანები არიან და რომ მაგალითად 90-იან წლებში ყოფილი სახელმწიფო სოციალიზმის დამთავრებას და ამ საზოგადოებებში დემოკრატიის დამყარებას ისტორიის დასასრული უნდა გამოეწვია, ხოლო ლიბერალური დემოკრატია ყველა მთავრობისათვის მმართველობის საბოლოო ფორმა უნდა გამხდარიყო. ევროპული მშვიდობის იდეალების განვითარების ოქროს ხანად პირველ და მეორე მსოფლიო ომებს შორის ეპოქაა მიჩნეული.
კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთი ყველაზე სასტიკი, პირველი მსოფლიო ომის შემდეგ გაერთიანებული ევროპის იდეის განხილვა კიდევ უფრო მეტად დაუახლოვდა მშვიდობის იდეას. 1919 წლიდან 39 წლამდე სულ რაღაც 20 წელიწადში 600-ზე მეტი სტატია თუ აკადემიური ნაშრომი ქვეყნდება ევროპული ერთიანობის იდეის შესახებ. იწყება პანევროპული მოძრაობები. თუმცა ამ ყველაფერთან ერთად ცხადი ხდება, რომ ევროპული პოლიტიკური ინტეგრაცია მშვიდობის მარტივ იდეაზე უფრო მეტს საჭიროებს. სულ ცოტა ხანში საუბარი ევროპული ერთობის მორალურ იდეებზე, რომელსაც 30-იან წლებში პოლიტიკოსებთან ერთად ლიტერატურული წრეებიც უძღვებოდნენ, მთლიანად დაჩრდილა ჰიტლერის ძალაუფლებაში მოსვლა. 1933 წლიდან წარმოქმნილ ახალ რეალობაში უკვე თითქმის მთლიანად შეწყდა ევროპის გაერთიანების პროექტების განხილვა. ზოგიერთი პოლიტიკის მეცნიერის აზრით, სწორედ იმ ფაქტმა, რომ ევროპელი პოლიტიკოსები, ინტელექტუალები და პოეტები ევროპის იდეას წმინდა მორალური ღირებულებებისა და იდეალიზმის ჭრილში განიხილავდნენ და არა იმ მატერიალისტური ღირებულებების ჩარჩოთი, რომელიც იმ პერიოდის ამერიკასა და საბჭოთა კავშირში დომინირებდა და რომელიც მასიური წარმოების პროცესზე ამახვილებდა ყურადღებას, გარკვეულწილად დააჩლუნგა ამ ინტელექტუალების უნარი შეწინააღმდეგებოდნენ ჰიტლერის აღზევებას. და ამდენად მათი როლი ევროპული მოძრაობის ამ ისტორიაში გამოუსწორებელ შეცდომადაც მოიაზრება ხოლმე. ევროპული იდეის წმინდა მორალური სულისკვეთება ამ ისტორიულ პერიოდში სავალალოდ დამარცხდა. ევროპული იდეის მორალური და იდეალისტური რწმენები მეორე მსოფლიო ომმა შეარყია. ცხადი გახდა, რომ ევროპული ჰუმანიზმისა და მშვიდობის ომამდე განვითარებული იდეები, მხოლოდ ამ წმინდად იდეალისტურ საფუძვლებზე აპელირებით ვერ განხორციელდებოდა. საჭირო იყო პოლიტიკური ორგანიზების ფორმა, რომელიც ასახავდა მეორე მსოფლიო ომის შემდგომ არსებულ სურვილს და ძლეულიყო ნაციონალიზმის ყველა შესაძლო გამოვლინება. ამ პერიოდიდან დაიწყო ევროპული ფედერალიზმის მოძრაობა, რომელიც ერთი შეხედვით უპირისპირდებოდა ომამდე არსებულ იდეალიზმს, მაგრამ მისი ერთი ნაწილი მაინც ჯერ კიდევ ეგრეთ წოდებულ წმინდა იდეალისტურ ხედვებს უჭერდა მხარს. ხოლო მეორე ნაწილმა მხარდაჭერა გამოუცხადა ფრანგი პოლიტიკოსისა და ეკონომისტის ჟან მონეს ევროპული ინტეგრაციის პრაგმატულ და ეკონომიკურ თანამშრომლობაზე დაფუძნებულ იდეებს. მართლაც ნაცისტურ გერმანიაზე მოკავშირეების გამარჯვების მეხუთე საზეიმო წლისთავის შემდეგ საფრანგეთის საგარეო საქმეთა მინისტრმა რობერტ შუმანმა საკუთარი მთავრობის სახელით განცხადება გააკეთა. მის ცნობილ გამოსვლაში, რომელსაც შემდგომ შუმანის დეკლარაციის სახელი ეწოდა, ის ქვანახშირისა და ფოლადის ფრანკო-გერმანული საერთო წარმოების ერთიანი პოლიტიკური ორგანიზების ქვეშ მოქცევას სთავაზობდა, რაში მონაწილეობის მიღებაც სხვა ევროპულ ქვეყნებსაც შეეძლებოდათ. შუმანი მის მიმართვაში საუბრობდა საერთო ეკონომიკურ დაგეგმარებაზე, სატარიფო ბარიერების შემცირებასა და წარმოების კვოტების ჰარმონიზებაზე, რასაც საფრანგეთისა და გერმანიის და შემდგომში დასავლეთ ევროპის ეკონომიკური განვითარება უნდა გამოეწვია. უნდა გაეძლიერებინა ევროპული სოლიდარობა და შეეცვალა იმ რეგიონის ბედი, რომელიც დიდი ხნის მანძილზე დაკავებული იყო საომარი შეიარაღებებისა და თავად ომების წარმოებით. Faisant depuis plus de 20 ans le champion d'une Europe unie, la France a toujours eu pour objet essentiel de servir la paix. L'Europe n'a pas été faite, nous avons eu la guerre. L'Europe ne se fera pas d'un coup, ni dans une construction d'ensemble. Elle se fera par des réalisations concrètes, créant d'abord une solidarité de fait. Le gouvernement français propose de placer l'ensemble de la production franco-allemande de charbon et d'acier sous une haute autorité commune. როგორც თავად ევროპული პოლიტიკის მეცნიერების ტრადიცია გვეუბნება, შუმანის დეკლარაცია ეს იყო გარკვეული ტიპის კარტელური გარიგების შემოთავაზება, რომელიც მიზნად ისახავდა ქვანახშირისა და ფოლადის ორ უმთავრეს სტრატეგიულ სფეროში კონკურენტ პარტნიორებს შორის წარმოების კოორდინაციაში მოყვანას. თუმცა ამასთანავე ეს იყო გრძელვადიანი და დიდი მიზნების მქონე დასავლეთ ევროპის მასშტაბური ინტეგრაციის ისტორიული პროექტი, რომელიც მარშალის გეგმის მიზნებს ბევრად აღემატებოდა. შუმანი თავის დეკლარაციაში მიუთითებდა, რომ თუ ეს გეგმა წარმატებული იქნებოდა, მაშინ ევროპა დაგროვებული რესურსებით შეძლებდა აფრიკის კონტინენტის განვითარებას, რასაც ის ევროპის ერთ-ერთ უმთავრეს ვალდებულებად მოიაზრებდა. ზოგიერთი ავტორის მტკიცებით, ევროპის კოლონიურ წარსულზე ეს მითითება გვეუბნება, რომ მიზნად იყო არა უბრალოდ ფოლადისა და ქვანახშირის კვოტების დაწესება,
არამედ დღის წესრიგში იდგა ისტორიული და გლობალური მნიშვნელობის მიზნებიც. შუმანის დეკლარაციის შემდეგ სულ რაღაც 1 წელიწადში შეიქმნა ევროპის ქვანახშირისა და ფოლადის გაერთიანება. გაერთიანების დამფუძნებელ დოკუმენტად პარიზის ხელშეკრულება ითვლება, რომელიც დიდწილად იმეორებდა შუმანის დეკლარაციის პრინციპებს და ხელმომწერების მოვალეობად რაცხავდა მსოფლიო მშვიდობის დაცვას, სოლიდარობის იდეის განმტკიცებას და ეკონომიკური განვითარებისათვის საერთო ბაზის შექმნას. ხელმომწერები თანხმდებოდნენ, რომ ერთმანეთს დახმარებას გაუწევდნენ წარმოების გაფართოების პროცესებში, ცხოვრების სტანდარტს აამაღლებდნენ და წევრი სახელმწიფოების ისტორიულ მტრობას საერთო ინტერესების გატარებით ჩაანაცვლებდნენ. საგულისხმოა, რომ დაკვირვებულ ისტორიკოსებს არ გამორჩენიათ ის ფაქტი, რომ მიუხედავად იმისა, რომ თავდაპირველ ხელმომწერთა შორის იყვნენ ისეთი სახელმწიფოებიც, რომელთა ისტორიაც აფრიკის კოლონიზაციის ისტორიასთან მკვეთრად იყო გადაჯაჭვული, შუმანის დეკლარაციის მითითებები აფრიკის კონტინენტის განვითარებასთან დაკავშირებით პარიზის ხელშეკრულების პრეამბულაში აღარ იყო ნახსენები. საინტერესოა თუ როგორ შეგვიძლია გავიგოთ ევროპიანიზაციის იდეასთან დაკავშირებული იმედები და მოლოდინები, ან მათთან დაკავშირებული პოლიტიკური და იდეოლოგიური საკითხები. ამ შეკითხვაზე პასუხის გასაცემად ზოგიერთი თეორიული ტრადიცია იმ სისტემური კონტექსტის გააზრების აუცილებლობაზე მიგვითითებს, რომელშიც ევროპული ინტეგრაცია განხორციელდა. ყველაზე გავრცელებულ ნარატივებში ევროპის საერთო ინსტიტუციური სისტემების შექმნის ისტორიას ყვებიან ხოლმე იმ უამრავი ხელშეკრულებისა თუ რეგულაციის კონტექსტში, რომელთა მიღებაც მშვიდობისა და დემოკრატიის ღირებულებებით იქნა ნაკარნახევი. თუმცა გლობალური კონტექსტი, რომელშიც ეს ინტეგრაცია განხორციელდა, არანაკლებ მნიშვნელოვანია ევროპული ინტეგრაციის გაგებისათვის. როგორც ნიდერლანდელი პოლიტეკონომისტი ბასტიან ვან აპელდორნი აღნიშნავს, იმ პერიოდში ეს კონტექსტი უკვე განსაზღვრული იყო ამერიკული ჰეგემონიით და მის მიერ წარმართული გლობალური აკუმულაციის პროცესით. ევროპული რეკონსტრუქცია კი დაკავშირებული იყო ამერიკული ტრანსნაციონალური კომპანიების მიერ დომინირებული ფორდისტული წარმოების გაფართოებასთან და მასიური მოხმარების ნორმების დამკვიდრების აუცილებლობასთან. ამ კონტექსტში ევროპული ინტეგრაციის იდეა მხარდაჭერილი იყო ნაწილობრივ შეერთებული შტატების კერძო კაპიტალისა და გეოპოლიტიკური ინტერესებით და ნაწილობრივ თავად დასავლეთ ევროპული კაპიტალის ინტერესით, რომელიც ევროპული თანამშრომლობისა და საერთო ბაზრების დაფუძნების გზით ცდილობდა უმთავრეს სექტორებში კონკურენტულობის განვითარებას. დროთა განმავლობაში კი ამგვარი თანამშრომლობების გაფართოება ახალ ინსტიტუციურ ფორმებს ქმნიდა. ამდენად მეინსტრიმული ნარატივების საპირისპიროდ, რომელიც ევროპულ ინტეგრაციას დიდწილად შიდა ევროპულ პროცესად წარმოაჩენს, არსებობს ხედვები, რომლებიც ევროპული ინტეგრაციის პოლიტიკების უმთავრეს განმაპირობებლად გლობალურ კონკურენციას მოიაზრებს. ამ გაგებით, თუ ვესტფალიის სისტემის მიერ წარმოებული სუვერენულობისა და საერთაშორისო დიპლომატიის იდეა ეფუძნებოდა ევროპის გარეთ ნაწარმოებ კოლონიურ ომებს, იგივე პერსპექტივიდან მეორე მსოფლიო ომის შემდგომი ევროპული ინტეგრაციაც იმ დანაკარგის ანაზღაურების მცდელობა იყო, რომელიც ევროპულ ქვეყნებს კოლონიების დაკარგვით მიადგათ. თუმცა ამჯერად ეს განხორციელდა ევროპული ბაზრების დაცვითა და ევროპული კაპიტალის გლობალური გაფართოების ხელშეწყობით. ამდენად ამ ხედვით ევროკავშირის დაბადება იმდენად გლობალურ პროგრესად კი არ არის მიჩნეული, არამედ ეს იმ გლობალური პოზიციების შენარჩუნებისა და დაბრუნების ძალისხმევაა, რაც ევროპას მანამდე კოლონიური ეპოქის დროს ჰქონდა. აქვე საინტერესოა, რომ მას შემდეგ, რაც ევროპის გაერთიანების პროექტი რეალობაში განხორციელდა, ევროპელმა ინტელექტუალებმა დაკარგეს ინტერესი ევროპული საკითხის მიმართ და მეტიც, ისინი ხშირად კიდევაც ეწინააღმდეგებოდნენ ევროპის იდეას. ამას ევროპის ინტელექტუალების პარადოქსსაც ეძახიან ხოლმე. და ეს გარემოება ნაწილობრივ იმითაც აიხსნება, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ ისეთ გლობალურ კონტექსტში, რომელიც ერთის მხრივ ცივი ომის და მეორეს მხრივ დეკოლონიზაციის პროცესებით იყო განსაზღვრული, ევროპის იდეა უკვე ისეთ აღნიშნულებთან ასოცირდებოდა, როგორც იყო ჰიტლერი, ჰოლოკოსტი, კოლონიალიზმი და ხშირად ძალადობრივი დეკოლონიზაციის პროცესებიც. ამ ეპოქის მიერ წარმოქმნილი სულისკვეთების კონტექსტში ევროპელი ინტელექტუალებისთვის უკვე შეუძლებელი იყო ევროპის იდეების უნივერსალურ იდეებთან გაიგივება. ისინი მიუთითებდნენ, რომ თუ ევროპამ ომის შემდგომ გაერთიანება შეძლო, ეს არც გულუხვი და არც უნივერსალისტური იდეებით არ მომხდარა. არამედ ეს წმინდად ეკონომიკური და ტექნოკრატიული მოტივებით იყო ნაკარნახევი. 1990-იანი წლებიდან ევროპული პოლიტიკური აზროვნების სივრცეში ხელახლა წამოიჭრა ინტერესი ევროპის მიმართ.
ევროპელმა ინტელექტუალებმა, რომელთაც აქამდე ევროკავშირის ინტერესი ნაკლებად ჰქონდათ, ევროკავშირის იდეის ისეთ ფართო პოლიტიკურ და ფილოსოფიურ პრობლემებთან დაკავშირების აუცილებლობა დაინახეს, როგორიც არის ლიბერალური დემოკრატიის საკითხები, კონსტიტუციური პატრიოტიზმი და ასე შემდეგ. დღეისათვის ევროკავშირის იდეა მრავალი ევროპული ინტელექტუალური ტრადიციისთვის ისეთი პოლიტიკური სივრცის იმედისმომცემ დაპირებას წარმოადგენს, რომელიც ნაციონალიზმს სცდება და წარსულის ავადსახსენებელი ისტორიის განმეორებას შეუძლებელს გახდის. სხვები კი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებენ ტექნოკრატიულ, დეპოლიტიზებულ და საბაზრო ძალაუფლებაზე დაფუძნებული პოლიტიკური ერთობის მოდელს. ვაგზელებთ სიუჟეტების სერიას ერდოღანის ახალ ეკონომიკურ მოდელზე. თურქეთის პრეზიდენტი საკუთარ პრიორიტეტად განსაზღვრავს დასაქმებისა და ეკონომიკის ზრდას. ის თვლის, რომ სწორედ ეკონომიკური ზრდა მოიტანს საბოლოოდ ვალუტისა და ფასების სტაბილურობას და არა პირიქით. თათო მარიდაშვილი. სხვა დამატებით ზომებთან ერთად ჩვენ ვაპირებთ ფასების სტაბილურობა სავაჭრო პროფიციტით უზრუნველყოთ იმ გაცვლითი კურსით, რომელიც ჩვენს ეკონომიკას შეეფერება. ვალუტის კურსის გაუფასურების თავიდან აცილება და შესაბამისად ფასების დონის სტაბილურობის მიღწევა ორი გზით არის შესაძლებელი. ერთი სავაჭრო პროფიციტით, ანუ ექსპორტის მეტობით იმპორტზე, ხოლო მეორე უცხოეთიდან მოზიდული ფულით, რომელშიც საგარეო ვალიც მოიაზრება. სავაჭრო პროფიციტის გზა, რა თქმა უნდა, უპირატესია, რადგან ის დასაქმებასა და ეკონომიკურ ზრდას თავის თავშივე გულისხმობს. ასევე ამ შემთხვევაში სტაბილურობა გრძელვადიან პერიოდში ნარჩუნდება. სავაჭრო პროფიციტი ხომ უცხოური ვალუტის მეტობას ნიშნავს, რაც ვალუტის კურსის გაუფასურებასა და გაუფასურებისგან გამოწვეულ ინფლაციას გამორიცხავს. სწორედ ეს გზა ერჩია ერდოღანმა თავისი ახალი ეკონომიკური მოდელის ფარგლებში. ის თვლის, რომ არ შეიძლება ვალუტის კურსისა და ფასების დონის სტაბილურობა თვითმიზანი იყოს. მთავარი მიზანი დასაქმება და ეკონომიკური ზრდაა, რომელსაც შედეგად აუცილებლად მოჰყვება გაცვლითი კურსისა და ფასების დონის სტაბილურობა. საკითხის უკეთ გასაანალიზებლად მოდით თეორიული მშელობა შემოვიტანოთ და შემდეგი კითხვები დავსვათ. როგორ ხდება, რომ ქვეყნები და მათ შორის თურქეთი იმაზე მეც ყიდულობენ საზღვარგარეთიდან, ვიდრე ყიდიან, ანუ მუდმივად სავაჭრო დეფიციტში არიან? საიდან აფინანსებენ ამ დეფიციტს? როგორც წესი ისინი ან საგარეო ვალს იღებენ, ან უძრავ ქონებას, აქციებს თუ სხვა აქტივებს ყიდიან უცხოელებზე. უცხოური ვალუტის სანაცვლოდ. რა მოხდებოდა, რომ ქვეყნებს იმდენი მოეხმარათ, რამდენსაც აწარმოებენ და შესაბამისად საგარეო ვალი არ აეღოთ, ან აქტივები არ გაიყიდათ. აღნიშნული პირობით განვიხილოთ ორი შემთხვევა. ერთი, როდესაც ქვეყნებს საერთო ვალუტა აქვთ და მეორე, როცა თავიანთი ვალუტები აქვთ. მოდით პირველი შემთხვევით დავიწყოთ. ანუ, როდესაც მსოფლიოში ერთი ვალუტა გვაქვს და ქვეყნები იმდენს ყიდულობენ საზღვარგარეთიდან, რამდენსაც ყიდიან. ახლა დავუშვათ, რომ რაღაც მოხდა და ექსპორტიორი ფირმების გარკვეული ნაწილი თავის პროდუქციას საზღვარგარეთ იმ რაოდენობით ვეღარ ყიდის, რამდენსაც ყიდდა. რეალიზაციისთვის მას ფასების შემცირება მოუწევს. ფასის დაკლება მოკლევადიან პერიოდში მოგების რენტისა და ხელფასის დაკლებით არის შესაძლებელი. თუ მოახერხა და მაგალითად ხელფასების შემცირა, ფასსაც დააკლებს და ექსპორტი კვლავ კონკურენტუნარიანი გახდება. თუმცა როგორც წესი, პრობლემა ხელფასების დაკლების სირთულეში იჩენს ხოლმე თავს. თუ კომპანიებმა ხელფასები ვერ დააკლეს, შესაძლოა დაიხურონ, რაც უმუშევრობას გაზრდის. ასევე გამოთავისუფლდება მიწა. ამ შემთხვევაში რენტა და ხელფასები კი შემცირდება, მაგრამ კომპანიების დახურვის გამო შეიძლება სხვა ხარჯები გაიზარდოს, რადგან მაგალითად აგლომერაციით განპირობებული ეკონომია ვეღარ იმუშავებს. აგლომერაციის ეკონომიის ეფექტი გვაქვს მაშინ, როდესაც ხარჯების შემცირებას ბევრი სხვა კომპანიის გეოგრაფიული სიახლოვე განაპირობებს. ლოგიკურია, რომ კომპანიას ხარჯები უმცირდება თუ მაგალითად მასალებისა და სერვისის მომწოდებლები ახლოს ყავს. ასე რომ რთული სათქმელია საერთო ვალუტის ქონისა და საგარეო ვალის არაღების შემთხვევაში საბოლოო ჯამში რა შედეგი დადგება. ასევე გასათვალისწინებელია ისიც, რომ სახელმწიფოს ეგრეთ წოდებული ფულის ბეჭდვა საერთო ვალუტის ანუ საკუთარი ვალუტის არქონის შემთხვევაში ეზღუდება. ამ საკითხზე უფრო ვრცლად შემდეგ სიუჟეტში ვისაუბრებთ. მოდით ახლა ვიკითხოთ. რა მოხდება თუ სახელმწიფო ფულს ისესხებს, ან აქტივებს გაყიდის, როცა ექსპორტი შეუმცირდება.
თუ კი ეს ფული ექსპორტირებადი დარგების განვითარებას მოხმარდება, მაშინ ექსპორტის გასაზრდელად ხელფასების შემცირების საჭიროება აღარ დადგება. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ექსპორტირებადი დარგების განვითარება არ მოხდა, მოზიდული ფული ძირითადად მომსახურების, ვაჭრობისა და სამშენებლო სექტორში გაზრდის მოთხოვნას. შედეგად სამუშაო ადგილები არაექსპორტირებად სექტორებში შეიქმნება, რაც ნიშნავს იმას, რომ მოზიდული სახსრები ჯიბიდან ჯიბეში დაიწყებს უბრალოდ გადასვლას. მაგალითად, რესტორნის კლიენტიდან მიმდანსა და რესტორნის ფლობელამდე, რესტორნის ფლობელიდან მშენებლამდე და შემდგომ ისევ გარეთ გავა იმპორტული საქონლის შესასყიდად. იმპორტი გაიზრდება, არაექსპორტირებად დარგებში გაზრდილი ბიზნეს აქტივობა კი თავის მხრივ რენტასა და ხელფასს გაზრდის და შედეგად შეიძლება ექსპორტიც შემცირდეს. თუ ეს ასე მოხდა, მაშინ გამოდის, რომ საგარეო ვალი სავაჭრო დეფიციტს კიდევ უფრო აღრმავებს, რის აღმოფხვრასაც ისევ საგარეო ვალი სჭირდება. სახეზეა ჩაკეტილი წრე. ახლა მოდით მეორე შემთხვევას შევხედოთ. ქვეყნები კვლავ არ იღებენ უცხოურ სესხს, თუმცა განსხვავება ისაა, რომ ახლა ყველას თავისი ვალუტა აქვს. მას შემდეგ, რაც ფირმების გარკვეულ ნაწილს ექსპორტი შეუმცირდება, ანუ ნაკლები უცხოური ვალუტა შემოვა, ადგილობრივი ვალუტის კურსი გაუფასურდება. ეს კი რენტასა და ხელფასს ავტომატურად გააიაფებს. სახელფასო კონტრაქტის შეცვლის საჭიროების გარეშე. თუ მანამდე 1000 ლარის ოდენობის ხელფასი თუ რენტა $500 ექვივალენტი იყო, ახლა $400 იქნება. ეს კი მწარმოებელს მისცემს საშუალებას ექსპორტირებადი პროდუქციისა თუ მომსახურების ფასი დოლარში დააკლოს. შედეგად გაიზრდება ექსპორტი. მაგრამ რა ხდება მაშინ, როცა ქვეყანა სესხს იღებს? და ამით ავტომატური დარეგულირების მექანიზმს არ აძლევს შესაძლებლობას, რომ იმუშაოს. სესხის აღების შემთხვევაში ხომ ვალუტის კურსი აღარ უფასურდება და ექსპორტიც აღარ იაფდება. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, მოზიდული უცხოური ვალუტა ადგილობრივ ვალუტას ხელოვნურად ამყარებს. თუ ეს სესხი ექსპორტირებადი სექტორების განვითარებას არ მოხმარდა, სამუშაო ადგილები დაბალანაზღაურებად მომსახურების სექტორებში შეიქმნება, რაც ხელფასებსა და რენტას გაზრდის და ექსპორტს კიდევ უფრო შეამცირებს. მუდმივი და მზარდი სავაჭრო დეფიციტი კი ქვეყანას აიძულებს საგარეო ვალზე დარჩეს დამოკიდებული, ან აქტივების გაყიდვა გააგრძელოს. აქვე გასათვალისწინებელია ისიც, რომ საგარეო ვალზე დამოკიდებულება და საკუთარი სახსრების უქონლობა ქვეყნის სუვერენულობას ზღუდავს. ხოლო როდესაც სავაჭრო პროფიციტი, ანუ ნამეტი უცხოური ვალუტა გაქვს, თავად შეგიძლია სხვა ქვეყნებს ასესხო და მათი სუვერენულობა შენ შეზღუდო და არა პირიქით. ახლა კი დაუბრუნდეთ თურქეთის მაგალითს. თურქეთი არის ქვეყანა, რომელსაც საკუთარი ვალუტა აქვს და ამავე დროს წლებია იმაზე მეწყიდულობს, ვიდრე თავად ყიდის. სავაჭრო დეფიციტის დაფინანსებას კი უცხოეთიდან მოზიდული ფულით ახდენს. სწორედ ამ მდგომარეობის შემოbrunება დაუსახავს ერდოღანს მიზნად. სავაჭრო დეფიციტი სავაჭრო პროფიციტით უნდა შეცვალოს, რაც იმას ნიშნავს, რომ იმპორტს ექსპორტით დააფინანსებს და არა საზღვარგარეთიდან მოზიდული ფული. მას სურს, რომ ლირა იმ დონემდე გააუფასუროს, სანამ იმპორტი ისე არ შემცირდება და ექსპორტი ისე არ გაიზრდება, რომ სულ ცოტა ერთმანეთს გაუტოლდეს. თუ ერდოღანს დაუჯერებთ, am momentamda Türkets ცოტა გააკლია. İhracatçılarımız hemen her ay rekorlar kırarak ჩვენი ექსპორტიორები იმედებს არ გვიცრუებენ. თითქმის ყოველთვიურად რეკორდებს ხსნიან და წლიურად 253 მილიარდი დოლარის ღირებულების ექსპორტი გააქვთ. მადლობა მათ ამისთვის. ენერგორესურსებზე ფასების ზრდით გამოწვეულ იმპორტის ღირებულების ზრდას თუ არ ჩავთვლით, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ უკვე გვაქვს სავაჭრო პროფიციტი. მას შემდეგ, რაც შავ ზღვაში ჩვენ მიერ აღმოჩენილ ბუნებრივ აირში, ადგილობრივ და განახლებად ენერგიაში ჩადებული ინვესტიციების შედეგს გამოიღებს, რიცხვები საბოლოოდ ჩვენს სასარგებლოდ შეიცვლება. ბოლოს ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ერდოღანის ეკონომიკური რეფორმები მტკივნეული პროცესია. თურქეთში მოსახლეობის ხელფასებს დღეს ნაკლები მსყიდველობით უნარიანობა აქვს, ვიდრე თვეების და წლების წინ ჰქონდა. მათ უწევთ, რომ ცხოვრების სტანდარტები დაძიონ, რაც არაა მარტივი, რადგან ნათქვამია მიუჩვეულს ნუ მიაჩვევ, ხოლო მიჩვეულს ნუ გადააჩვევო. ასევე რადგან მოსახლეობის მსყიდველობით უნარიანობა შემცირებულია, ადგილობრივი მომსახურებისა და ვაჭრობის სექტორებზე მოთხოვნა დაკლებულია. რამაც წესით ექსპორტირებადი დარგებისაკენ რესურსების გადაკაჩვა უნდა გამოიწვიოს. თუ ერდოღანმა და მისმა გუნდმა შეძლო და ეკონომიკის სტრუქტურა შეცვალა, ეს იქნება მნიშვნელოვანი პრეცედენტი თანამედროვეობაში, რომელიც პირველ რიგში იმას იტყვის, რომ არ შეიძლება ვალუტის კურსისა და ფასების დონის სტაბილურობა თვითმიზანი იყოს და რომ მთავარი დასაქმება და ეკონომიკური ზრდაა, რომლის შედეგიც არის სტაბილური ვალუტა და არა პირიქით.
ამით ჩვენი გადაცემა დასრულებულია. შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შაბათ 17 საათსა და 30 წუთზე 42 პარალელზე.